რეალობაში სამწუხაროდ ესეთი მდგომარეობაა, რომ ჩვეულებრივად ხალხს ბევრი ბარიერი ხვდება იმის გამო, რომ აი ამ კარიერული წლის განმავლობაში მისი ხმა არ ისმის, ან ისმის ცუდად, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიმღებები არიან კაცები. ბავშვობიდან მესმის კაცივით აზროვნებს, კაცივით ატარებს მანქანას, კაცივით ხატავს, კაცივით ითვლის. თუმცა ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა კაცი კარგად არ ატარებს მანქანას. ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველა კაცს არ აქვს მათემატიკური ტვინი. კარგი არ არის კაცის სინონიმი. აი ეს უნდა მოიშალოს. ეს არის მთავარი. არ ვეთანხმები იმაზრს, რომ ქალი როცა მოდის პოლიტიკაში, მას მოაქვს რაღაცა ქალური თემები. ქალს მოაქვს თავისი ექსპერტიზა და არავინ არ თქვას, რომ ნაკლები რესურსია საქართველოში ქალის ვიდრე კაცის. პოლიტიკაში წასვლა ცუდ ტონად ითვლება მოსახლეობაში. ესეც არის საბჭოთა კავშირის გადმონაშთი. ამ რაღაცა გადმონაშთებს უნდა შევეშვათ ნელ-ნელა. თუ არსებობენ ქალები, რომელნიც ფიქრობენ, რომ შეუძლიათ წვლილი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში. მაშინ ალბათ უნდა იფიქრონ, რომ ვინ თუ არა მე.